მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, 17 საათი შესრულდა რამდენიმე წუთია, ოდნავი დაგვიანებით, მაგრამ მაინც მთავარია რომ ვიწყებთ გადაცემას დამზადებულია საქართველოში. დღეს ჩვენ დაუთმობთ გადაცემას ერთ საინტერესო კოლექტივს, რომელიც შეიძლება ბევრმა იცის, ბევრმაც დღეს უნდა მოისმინოს მათი სიმღერები და სახელიც საკმაოდ საინტერესოა. ანსამბლი მუხამბაზი, ხომ? სწორად ვამბობ, მე მგონი. დღეს ბიჭები აქ არიან, მე მგონი არასრული შემადგენლობით, თუ სრულით? მერაბ. მერაბ ვარდოსანიძე. მოგესალმებით. მე მოდი ჩამოვთვლი ჯერ კოლექტივის წევრებს და შემდეგ გაგვაცანი ეს ადამიანები. ესე იგი თავად მერაბ ვარდოსანიძე, თაზუ ჯანაშვილი, გიორგი ახალკაციშვილი, ლაშა გოგიაშვილი, სანდრო ოთანაშვილი თუ ოთინაშვილი, მიშა მარკოზია და ირაკლინ ნარმანია და მაესტრო დავით უზნაძე, რომელიც ასევე დღეს არ არის აქ. ანუ რამდენი ადამიანი ვართ? ხუთ. მოკლედ ეხა გეტყვით, რომ სულ ანსამბლი შედგება 8 წევრისგან. შესაბამისად ერთი მომღერალი არ ყავს დღეს, არ არის ირაკლი ნარმანია და მაესტროც ვერ ახერხებს და ამის გამო არ არის და 7 კაცი დღეს. 7 კაცი ხარ დღეს. გასაგებია. მერა, მოდი დავიწყოთ თვითონ ანსამბლის დასაბამიდან, როდის ჩაეყარა საფუძველი. მე ვიცი რომ შენ სოლო კარიერა საკმაოდ წარმატებული გაქვს, მაგრამ აქ როგორ აღმოჩნდი ჯერ შენგან დავიწყოთ? აი ეხა გეტყვით, რომ ჩემი მთელი ცხოვრება ჩემი ბავშვობიდან ანსამბლთან არის კავშირში და მე ისე მოხდა რომ შესაბამისად ცალკე ცუცადე სიმღერები მარტო შევასრულე და ამის შემდეგ 3 წელია უკვე რა, ნუ სხვადასხვა ანსამბლებში ნამღერია ეს ყველა მომღერალი, ეგ ვინც არის შეკრებილი ერთად და რაღაცა ერთად გადავწყვიტეთ, 3 წელი ზადია, 3 წელი გადის უკვე, რომ 3 წელი ხდება, რომ მუხამაზის სახელით ვარსებობ და სხვადასხვა ამ 3 წლის მანძილზე მინდა აღნიშნო ეს, რომ თითქმის რაც ესეთი ისეთი სერიოზული კონცერტები, დიდი კონცერტები, რაც გამართა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, ჩვენი ვარსკვლავის გახსნები, ჩვენი კომპოზიტორების ისე მივიღეთ აქტიურად მონაწილეობა ყველა კონცერტში თითქმის და ამისთვის მადლობა ჩვენს ქართულ კომპოზიტორებს და გვერდში გვიდგანან ძალიან. რაც შეეხება ანსამბლს, დანარჩენი ნუ ისე მუშაობთ შერეული პროგრამით, უფრო გვაქვს გეზი რო იყვიან მიმართულება კომპოზიტორების ვაკეთებთ უფრო ძირთად, მაგრამ ხალხურ სიმღერებსაც თუ თქვა ქვეყნის გარეთ გასვლა გვიწევს და რაღაც საგასტროლო მოგზაურობაში მოიხსენებ, რომ აუცილებელია ქართული ხალხური სიმღერაც. ამ შემთხვევაში კომპოზიტორებს თქვენ ქართულ სიმღერებს გულისხმობთ? დიახ, რა თქმა უნდა. და რა ჟანრს შემუშავთ ძირითადად? ხალხური, მოდი ცალკე გადავდოთ ჯერ. აი ქალაქური მელოდიები უფრო, რაც არის ჩვენ, რასაც ხეურდა თქვა ძველი ქართული ხმები და რაც არის დამკვიდრებული ამ ქალაქში, მრავალ ქალაქურ სიმღერაში ის 4 ხმა და მრავალხმიანობა, აი ამ სტილით მუშაობთ. ძირითადად კომპოზიტორები. გასაგებია. თაზო ჯანაშვილი მე მგონი ხელმარჯვნივ არის ჩვენგან. პირველი ხმა ანსამბლს. თაზო, აა მიკროფონი ცოტა ახლოს მიწიე, თუ შეიძლება რომ ხმა გავიგოთ. და გაგვაცანი შენ თავიც, მე პირადად ალბათ ავით შენახვედრებს შეიძლება ვართ, მაგრამ ეს არ ვიცი, ვინ ხარ, რას წარმოადგენს ადგიმღერია და აქ როგორ აღმოჩნდი შენ? ანუ მე მაინტერესებს თვითონ კოლექტივის ისტორია. მერაბმა კი მოკლედ თქვა რომ აი შეიკრიბეთ, მაგრამ ამ კომპლექტაციით იყავი თავიდანვე თუ შევსება ხდება? არ მოგახსენებთ, მოგესალმებთ პირველ რიგში. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, მოწვევისთვის, ამარა ჩვეულებრივი დახვედრისთვის. ეს ანსამბლი, ანუ ადრე როგორც მოგეხსენებათ, იცით, ეს ანსამბლი ერქო მოძახილი და რაღაც მიზეზების და გამო მოძახილი ვიცით კი? რაღაც მიზეზების და გამო რამოდენმე წევრი წავიდა ანსამბლიდან. დიახ. მე უკვე მეგობრობის სუფრა, ხო იცით როგორც ხდება ეს სუფრაზე, რაღაც მე დავმეგობრდი და უძმა კაცით და შემოთავაზება იყო ეს. ისე გაიგრძელებინა ამ ანსამბლს მოღვაწეობა.